inside, it will create tension, but raccourci, concentric tension, and eccentric on the other side. Totsa tibia shignit triandebo, itos tajimulubas, concentric eccentric. That's why you can have tension on your biceps, because tibia is rotated into. Biceps, bardaget biceps, tajimulubas, rotsa tibia. Et inversement. Tibia ari diditsu, et que ça peut créer justement des tensions aussi d'un côté ou de l'autre du mollet. Et que du coup, si on ne débloque pas le pied et le tibia, si on ne remet pas dans l'axe, ça va être compliqué de soigner le genou ou les tensions musculaires si c'est dû à ça. Ouais. Et si on va encore plus loin, quand on a un bassin par exemple qui monte, qui s'est bloqué en l'air, le corps, lui, il n'aime pas le déséquilibre. Donc il va faire quoi? Il va faire tourner le genou vers l'intérieur pour faire redescendre le bassin. Ça va créer des tensions ici. Ça peut bloquer le genou. Ça peut faire des blocages sur toute la ligne du 1. Et que ça peut faire très mal ici alors que le problème il est là. C'est pour ça qu'à chaque fois, il faut aller chercher avec les doigts et observer pour trouver où sont les tensions, les blocages et les libérer. Et par exemple, si on prend cet exemple-là, un bassin qui monte, ça peut être dû à des grosses tensions dans la mâchoire. Qui font monter ça, et on peut avoir mal là à cause de ça. Et que pour les thérapeutes, les deux plus grands professeurs que j'ai eus, m'ont dit la même phrase. Que j'ai redite à mes élèves quand j'étais prof en école de kiné. C'est que quand vos mains commencent à travailler et à suivre et que vous ne savez pas ce qu'elles font, quand les mains elles travaillent toutes seules et qu'elles vont dans des endroits où on ne sait pas pourquoi, il faut laisser faire. Elles suivent les tensions et après on comprend pourquoi. Je pense que la principale qualité d'un thérapeute manuel, c'est de mettre les mains dans la mécanique et de sentir les choses. C'est pas là où ça se passe. Après on comprend. Est-ce qu'il y a d'autres questions sur l'ostéopathie? Alors,
une chose aussi très importante. Ce que je vous ai expliqué sur le genou là, c'est pour moi le principe des tendinopathies. Pour moi, si on schématise le rôle d'un tendon, c'est la corde qui est dans une poulie. Qu'est-ce que c'est qu'une poulie? Le tronc, avec deux attaches, tu tires la corde et ça fait... Gorgolac. Gorgolac. Le tendon, c'est la corde. Le muscle, c'est la force qu'on met sur la corde. Et l'os, c'est le poids, la charge. Facile. Tant que la corde, elle est dans l'area de la poulie, l'area c'est le creux de la poulie. On peut se servir beaucoup. Tout va bien. Mais dès qu'il y a l'articulation qui bouge un peu, qui est bloquée dans un sens ou dans l'autre, et que la corde se met un peu en travers, et ben là les fibres elles s'inflamment et ça peut s'abîmer, voire même péter si c'est un tendon d'Achille. Donc à chaque fois qu'il y a un problème d'inflammation d'un tendon, il faut chercher à redresser l'articulation pour pouvoir remettre le tendon dans son axe. Ça, avec, en même temps, il n'y a rien contre les soins de glace et de machin, etc. Au contraire, ça va aider à calmer l'inflammation, mais on ne soignera pas la cause du problème. მე მაგეთი კითხვა რა. ცოტა ზოგადია. მოტეხილობის დროს რამდენად მნიშვნელოვანია ტრავმატოლოგიის და ფიზიოთერაპევტის ერთობლივი მუშაობა, რომ თავიდან ავიცილოთ შემდგომი ტრავმა. ანუ რას გულისხმობ? კუნთის ატროფია, სახსრების ჩაკეტილობა, ხო, მოტეხილი უხონდა 2 თვის წინ ფეხი და აქ კონდა გიფსი დამადა 3 თვალფეხზე და თქვენ ახლებისმენი 2 თვის წინ რომ მოსენი ხოხტები დასწრება საერთოდ კუნთი აღარ იყო ის ჩაკეტილი იყო სახსარი და საქართველოში არ არის რა ეს პრობლემაა ძალიან დიდი. არ ვიცი ხარ რამდენად იცი ხარ. Aujourd'hui, en fait, il y a un problème de rééducation en fait. C'est-à-dire ça veut dire qu'il avait fracture de როდლის ანუ აქ ხონდა რა მოტეხილობა და გიფსი ხონდა ანუ რა ხონდა il a cassé voilà, ici et ils l'ont mis dans le gypse partout ici et du coup 2 mois il était dans le gypse et quand il a enlevé il n'a pas travaillé avec kiné tout ça et les questions c'est combien c'est important de travailler ensemble de traumatologue et kinésithérapeute. C'est énorme. Il y a 5 semaines, j'ai fait une entorse du genou complète. J'ai pris aucun anti-inflammatoire, aucun antidouleur, aucune attelle. J'ai choisi
d'écouter mon corps et la douleur pour savoir ce que je pouvais faire et pas faire. მე გადავწყვიტე რომ მომესმე ჩემი ორგანიზმისთვის, ჩემი ტკივილებისთვის და ამით გამეგო ვისი გაკეთება შემეძლო და არ შემეძლო. აი ახლა ესეთ გოებაში მაქვს. Ce 5 semaines 5 semaines. 5 კვირა. Quand c'est fracture, on immobilise. Mais le moins possible, parce que ça crée plein de pertes musculaires, de fibrose, de perte d'amplitude, et après on perd un temps fou pour récupérer ça, c'est affreux de récupérer ça. როცა მოტეხილობა რა თქმა უნდა გიბში რაღაც პერიოდი საჭიროა, მაგრამ რაც შეიძლება ცოტა ხანი, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს ატროფიას და ბლოკირებას, ამპლიტუდის დაკარგვას, ან მოქნილობის დაკარგვას და მე ძალიან დიდი დრო გჭირდება ამის Donc on va de plus en plus, enfin en tous les cas en France, vers des immobilisations minimum, voire plus du tout. და ეხლა უფრო მოდა ის არის რომ ფაქტიურად არ გავაკეთოთ იმობილიზაცია, ან თუ საჭიროა ძალიან ცოტა ხანი და ძალიან პატარაზე. Petit aparté sur la douleur. პატარა გადახვევა ტკივილზე. Ma définition de la douleur, ჩემი დეფინიცია მოახსნა ტკივილის, c'est que la douleur c'est un signal d'alarme ანუ ეს არის რაღაც სიგნალი, რომელიც არის განგაში სიგნალი d'un tissu qui est en souffrance, qui souffre. რაღაც უჯრედის, რომელიც იტანჯება რაღაც ტკივილით. Ok avec ça? რაღაც პრობლემა აქვს. Si on traduit ça avec des mots humains, ადამიანის სიტყვებით რო ახსნათ ეს, c'est je veux du sang. ანუ ითხოვს სისხლს, მე მინდა სისხლი, ეს უჯრედი. Parce que c'est dans le sang qu'il y a les facteurs nutritionnels, donc pour nourrir le tissu qui est en souffrance, იმიტომ სისხლში არის ეს ყველაფერი საკვები, რაც უჯრედს ჭირდება განკურნებისთვის. les facteurs cicatrisants, d'où le PRP, PRP რომელიც არის შემხორცებელი et l'oxygène qui და ჟანგბადი. va permettre ça. La plupart des gens, quand ils ont mal, qu'est-ce qu'ils font? ადამიანებს რომელსაც უმეტესობას რომელსაც ტკივა, რას აკეთებენ? იჩინთებიან. Quand il y a une contraction statique, სტატიკური დაჭიმულობა როცა არის ჭიმულობა. le sang il passe plus. სისხლი აღარ მიიწოდება. Et quand on bloque la respiration, le sang il s'oxygène plus. როცა სუნთქვას ვაჩერდ ვიჩიმებით, oxygène, ça, donc, faut apprendre aux gens que quand ils ont mal, ok, il y a un morceau d'eux qui dit je vais pas bien. Et du coup, détendre. On revient à la respiration où il faut lâcher, même si ça fait mal, justement, pour oxygéner tout ça, détendre, et permettre au corps d'aider le tissu qui va pas bien. Petit aparté, désolé doc. Il a été prouvé depuis 15-20 ans que les anti-inflammatoires non stéroïdiens, les anti-inflammatoires, sont nocifs pendant les 48 premières heures pour la cicatrisation. Parce que on a dans tout notre corps des globules blancs. Les plus gros sont les macrophages. C'est des mangeurs, des nettoyeurs. Et quand il y a une inflammation, une plaie ou un truc comme ça, ils vont tous aller là-bas pour faire le boulot de nettoyer et de faire cicatriser. Et que si on prend des anti-inflammatoires, il leur faut 48 heures pour arriver sur place.
Et que si on prend des anti-inflammatoires avant, on bloque cette migration et donc ce système de cicatrisation naturelle qui est le meilleur qui existe. ანუ როცა ვსვავთ ანთების სასინამდვილოს ამას ბლოკავთო, ანუ ჩვენ ხელოვნურად ვქონავთ, მაგრამ ეს რაც უფრო ძლიერია ნატურალური რაც არის, ეს აღარ მიდის ინსტინქტურად. Donc c'est pour ça que pendant les 2 premiers jours, glace, arnica, curcuma, toutes les choses naturelles, mais pas des médicaments pendant 48 heures. ამიტომ 48 საათის განმავლობაში წინული არ თიხა, ესა არნიკა, კურკუმა, არ ვიცი რა არის, ანუ ყველაფერი რაც არის ნატურალური ყველაფერი შეიძლება. Arnica რა სემინარი arnica. ყველაფერი ნატურალური, მაგრამ არაფერი ხელოვნური და ეს ქიმიური, რომ ეს ნატურალური პროცესი არ შეერჩებოს. Et seulement après, voilà, faire un traitement médical. და მე 48 საათის მერე შეგვიძლია უკვე მეგრობოთ თიხა რა მე უბრალოდ არ ვიცი ახლა დამბიგინებოდა თიხა ანთებაზე ხმარობენ მაგას უსმევენ ხო ანთების დროს ანუ ისმევენ და პარკით ну именно компрессии Par exemple, tout ça. Pour terminer, j'aimerais vous faire une autre notion, c'est de savoir à quoi sert ce que vous avez rééduqué. À quoi sert la partie du corps qu'on est en train de rééduquer pour les physiothérapeutes ou pour les préparateurs physiques? Rashi გვადგება ის პატარა ნაწილი ორგანიზმის, რომელსაც კუნავობთ, ანუ ეს უფრო განაგრძობს ახლა პირდაპირ არ ითარგმნება. Je vais prendre quelques exemples très simples. პატარა მაგალითებს ავიღებ. À quoi sert une main? აი მაგალითად რას გვარგებს ხელი, რაშია საჭირო ხელი. Ça c'est facile. À quoi ça sert? Pour prendre quelque chose. Exactement. C'est ça qu'il faut travailler. À quoi ça sert un coude? Idapri rashi არის საჭირო. Non. À quoi ça sert? მიტანაში ხოლმე მიიტანო, გაწ რომ Avec la main de plier, Ça sert à quelque chose, rapporter, à rapprocher rapprocher. ou à éloigner la main du corps. ხელი სეხმარება რომ გაციოს ან მოციოს ხელი. Donc quand on fait la rééducation ou qu'on fait machin, c'est pas un robot qui fait ça. On n'est pas des robots. Rééducațiას რო აკეთებთ რობოტი ვითომ მარტო ესე არ უნდა აკეთო. Donc il faut travailler, voilà, je serre, je ramène, je repousse. Il faut travailler une fonction. C'est pour l'éducation des coudes, c'est ça? Par exemple, de tout. Pour chaque articulation, il faut se poser la question, ou pour chaque muscle, à quoi il sert. Et travailler en fonction de ça par rapport à la Trouver les exercices en fonction de ça. Et pas juste un coude, ça plie, ça tend. Donc je vais faire ça. Pour la rééducation des coudes, par exemple, il ne faut pas faire que ça, il faut travailler, voilà. Voilà, il faut aller chercher, pousser là, chercher, machin. მაგალითად აი თუ იდაბუქონა ნაკენი და მარტო ბიცეპსი და ის ავაკეთოთ, იმიტომ რომ ამოიტავს სხვადასხვა მოძრაობაში მოილე და ყველანაირად დავარჩიო, რომ Faut tout chercher, c'est pas juste ça. ყველანაირად Et ça. გავარჩიო ედუკაციის დროს, ედუკაციაც ეგარიო რა. À quoi ça sert une épaule? ხარი რაში არის საჭირო? Pour porter toute la bras. Ça sert à orienter la main dans l'espace. ანუ ორიენტაცია რომ ისე ხელს მიმართულება სივრცეში. Donc c'est pas ça. C'est ça. ანუ ხელს ანუ აქ C'est pour travailler avec la main. ანუ მე ხა ანუ არ ვარ დილეტანტი ვარ ამ საქმეში, მაგრამ რასაც ცდილობს ახლა ავხსნით, იმიტომ რომ სხვა იქნებიან ვიჩენარები ვინც უყურებენ, ანუ უნდა იფიქრო მარტო იმაში არა რომ ხარს რა შეული, ანუ Donc tout ça travailler avec la main. ფუნქცია უნდა გაიგო რა არის ხრის, ანუ ხელი ის რომ ხელს ორიენტირება მისცეს სხვა იმაში და იქენ აიღოს რაღაცა და ესე უნდა ამუშაო ყველა მხარეს, თუმცა რეაბილიტაციას აკეთებ ხრის და არა მხოლოდ ესე ან ესე. ნუ ყველანაირი მოძრაობები ხრის რეაბილიტაციაზე, იგივე არის იდაბრის რეაბილიტაციაზე,
და მაგისაც ალბათ და ყველაფერს ალბათ ჩაიდოთ თავიდან რა არის ადამიანის ფუნქცია, ადამიანის ხრის ფუნქცია და რა შეგაგებს. D'ailleurs, petit aparté par rapport à ça, la plupart des problèmes du coude, voire de l'épaule, viennent des os du poignet. კიდე ერთი გადახვევა ძალიან დიდი პრობლემაა, როცა არის იდაყვისთან ხრისო, აქედან მოდიანო, აქედან მოდის პრობლემა ხშირად ბლოკირება. იმიტომ ეს არის მთავარი, ამათ შორისო ეს არის მთავარი. Par exemple, les problèmes ici, qui sont très fréquents, peuvent entraîner une rotation du radius, qui va entraîner rotation de l'épaule, qui va entraîner problème d'épaule. Parce que là, c'est bloqué. სახსახში შეიძლება აქ რაღაც პრობლემა იყოს, ამის როტაციამ გამოიწვიოს ამის როტაცია ამ რადიუსის, ამ კუნძულის და მე ხარიც ძალიან დაატრიალოს და აი ეგ გვეთკინოს, როცა არის შეიძლება აქ პრობლემა. Et dernier exemple, parce qu'il est très important, je pense, quel est le rôle des ischio-jambiers? და რა არის როლი აი ამ კუნძულის უკანონოს? კუნძის ფეხის უკან გაწევა და courir pour tenir la bassin, le bassin. Voilà. C'est bon. Les ischio-jambiers, ils partent de là, ils descendent comme ça. Et il vient là. Ok, avec ça? Comme les rênes pour un cheval. Et c'est eux qui font la stabilité du genou. Ça sert à ça, les ischio-jambiers. On n'est pas des chiens, on ne fait pas pipi. Avec les... Donc pour moi, la rééducation des ischio-jambiers, c'est pas ou alors avec un ballon faire ça. C'est qui est au sol, et puis là on va travailler à pousser, machin, avec des élastiques, avec machin. Et ça c'est le rôle des ischio-jambiers. რაც არის თავი ფუნქცია ამისო ანატომიის თუ მუხლის ბალანსთან გადაჭერა, ამაზე უნდა ვიმუშაოთ. თუმცა ეს კუდი კონდა მაგენ. ყველა რეაბილიტაციაზე არის გუნდიაში. ყველა დეგისმე რაღაცა, როცა ქვედაგანი გაწუხებს, ის ბოსუები რო გვაქვს, მოგვიტანს. გადაჭრილებული და სულ ყველა ვაჭრობა. ჯამთხოვეს და ჯამთხოვეს მოსა გამონაბალ ბაჯკო, par exemple, sur le volume, on travaille l'équilibre souvent, on veut travailler très souvent. Même si on a pas mal, par exemple, concrètement, les ischio-jambiers. L'équilibre, c'est la chose la plus importante. C'est évident. Mais c'est juste ne plus penser, par exemple, le biceps, il fait ça, ou les ischios, ils font ça, et machin. Mais c'est à quoi ça sert dans la vie et dans le sport. ანუ სტერეოტიპულად არ უნდა იფიქრო, რომ ბიცეპსი მარტო ამაშება, ეს მარტო ამაშება, უნდა დაფიქრდე ორგანიზმის რაში ჭირდება ეს ხარი ეს და იქიდან უნდა გამოიგონო ვარჯიშები რეაბილიტაციისაცი. Et encore une fois, on n'est pas des robots. Les hommes ne sont pas des robots. Et on va s'adapter. Pour moi, faire des exercices comme ça, où il n'y a rien qui bouge, ça sert à quoi? Un ailier, on va lui dire tu bouges pas, tu restes tendu, tu regardes droit et puis tu bouges pas. Un ailier, il faut que ça soit. Donc au contraire, il faut prendre des appuis sur les côtés, il faut travailler en déséquilibre, il faut travailler avec des ceintures qui bougent. Mais ça,
უფრო მდიდარია, რომელიც ყველაფერს ეთავარიშებს. მაგას ყველაფერს თავისი დრო აქვს, ანუ ახალი ტრავმა როცა არის, ეგ უფრო რთული დატვირთვა არის უკვე. აი, ვარჯიშებს თუ ახლა. ვარჯიშების ახლა. ანუ ითარებაზე კაცო, რეაბილიტაციაზე კი ახლა. Dès le début, pendant 2-3 jours, mais après, il faut travailler. C'est pas réhabilitation, c'est tout de suite. Tout de suite. აი მაგალითად მე მაგალითად ანუ როგორც თქვა პროტოკოლები ძალიან არ მიყვარს, იმიტომ რომ ანუ ეხა ჯერ მე რა პრაქტიკა მაქვს, რამდენიმე წელი მუშაობა დავიწყე რა, მაგრამ რასაც ვაკვირდები, ანუ ყველა მოთამაშე რა თქმა უნდა ინდივიდუალურია და ყველასა სხვადასხვანაირად მიდის. რო წერია სიტყვაზე ვიზახი ჯვარედინის რეაბილიტაცია 6 თვე, ზოგს 8-9 ჭირდება, იმიტომ რომ ვერ მიდის კარგად, ზოგი პირიქით იმდენად კარგად დაირო სიტყვაზე, რომ მიწერია პროტოკოლში, აი ეს რაღაცა ერთი მოძრაობა უნდა ვაკეთო 2 კვირა, აი მაგალითად ძუნძული, ხო? რომ უნდა ვაკეთო 2 კვირა, მე ვხედავ რომ თამაში ძალიან შესაძლოა რომ ცოტა მეტად ირბინოს რა. რაღაცა რეაბილიტაციას გადიახმენ პროტოკოლების მიხედვით, თუ ანუ არავითარ შემთხვევაში არ დაიწყებენ ძუნძულს, სანამ კედელთან არ დადგებიან და ემოძრობას არ გააკეთებენ რა. მე მაგალითად მიჩემ ამას გადავახტე. დავაწყებინო ძუნძული, იმიტომ რომ ამას არ აწუხებს, ანუ სიგნალს არ იმაძლევს რომ ტკივა. Da au plan d'appeler de l'autre c'est la même chose que moi, il est d'accord avec toi qu'il faut écouter les joueurs au son bord, tout ça, et pas suivre bêtement le protocole comme un robot, parce que s'il voit que les joueurs il n'a pas de douleur, il n'a pas mal, et il peut faire un peu plus, ou il ne peut pas faire comme écrit dans le protocole, et il peut faire moins, il doit s'adapter. Et s'il peut faire moins, comme c'est écrit. S'il peut faire moins, c'est qu'il y a quelque chose qui bloque et il faut trouver quoi. Tu ai პროტოკოლზე რაც თქვი შენ რომ ზოგს არ შეუძლია ზუსტად ის იგივე რაც კეთება რაც იქცეა და ზუსტად ნაკლები შეუძლია ამ შემთხვევაში ესე იგი რაღაცა ბლოკაჟი არისო და უნდა დააკვირდე რა არის რა უშლის ხელს იმას რომ იმ პროტოკოლის მიხედვით იმიტომ რომ ეს ყველაზე ნელი ის არის როგორც ჩანს ეს პროტოკოლი და მაგას თუ ჩამორჩება ესე იგი რაც პრობლემაა და უნდა გაიგო ის პრობლემა რა ხო მაგალითად ანუ შეიძლება სწორად ეგ დაჭირდეს მაგრამ არის ხოლმე სიტუაცია როცა ანუ არ არის რა საჭირო ხა რომ 2 კვირა ვაკეთო მაგას ჩაჯდომა რა მიჩვენებს ყველას გავაკეთე და სად ხარ ანუ მე თქვენ თავი დაგვინდა რომ თამაში ბევრად უკეთესია სად ხარ 3 კვირა რო იყო გაჩერებული სიტყვაზე და ჩემ თავარჯიშობდა და ამასთან დაიწყება სად 6 კვირა რო იყო ფიზიკურადაც ბევრად უკეთეს მდგომარეობაში იქნება ასე ვთქვათ რა იმიტომ რომ ხა ჩვენი წინასწამიდან განსხვავებით უკვე ცოტა როგორც ჩანს ვერზიან ისინი ერთმანეთთან კარგად იმიტომ რომ ისინი იძახიან რომ პროტოკოლს უნდა მიყვეთ აუცილებლად ანუ ეს რა უნდა გადავუხვიოთ ანუ ეს ისონ განსხვავებით მაგრამ მე იმეს დავამატებ ანუ il dit parce qu'il a assisté au séminaire de Ed, Simon et Will, et ils disent qu'ils sont là dans le protocole, tout ça, et là c'est une différente approche. C'est anglais et français. Ouais, mais en mode quoi, on nous laisse qu'on a une philosophie. Angoli, là, anglais, anglo-saxon, c'est rien, parce qu'ils vont se débattre. C'est ce que j'ai dit au début. ეს ლათინები ეს ხანარი ხალხია, ამათ უყვართ გადახვევა თავის მოსმენა, ორგანიზმის ანუ იმპროვიზაცია და ასე შემდეგ. C'est ce que j'ai dit au début. Il n'y a pas une vérité. Des fois c'est bien de prendre là, des fois c'est bien de prendre là, des fois c'est bien de prendre là. Il faut adapter. Un autre point de vue. არა, ეგ არ უნდა იყოს ის რა ქვია, ამოძრავებენ ვიდეო რაღაც საინტერესო. მე მაქვს ისეთი რა ვიცი, ესა სამი რაღაცასაც არ ვიკრძალავდა, მაგალითად კატკაცუ, როგორც ისა რა ქვია, კინეზიოსის, ისე რა ჩვენთვის, აი რასაც კატეგორიულად გვეტყოდა რომ არ ქნათ, მაგალითად კისრის კატკაცუნება, ან ჯდომას, ანუ არც თვალიანში არ იჯდეთ და წაგვეხმაროთ თუ გვეტყვის, რა ვიცი, გაიქნება. Trois conseils par exemple que tu peux donner aux que tu peux interdire par exemple ne craquez pas les coups non, quelque chose par exemple. Alors première chose, ne jamais faire des entre guillemets abdos qui sont du psoas. Alors ça c'est dire que précis on me dit contracte les propres psoas qui sont du psoas par exemple. Les abdominaux, ils font que ce mouvement là, c'est tout. Ils font pas ça. Donc tous les trucs, je vais les jambes
remonter comme ça. არის ის აგარ პრესი რუსაკეთებ პრესებს Parce que là, ça rétrécit ça. იმიტომ ეს არ არის აბდო ეს კონტრიო მუსლის კონტრიო რომელიც არის quel moment Quand la cuisse referme, oui ça il faut pas ça il faire faut pas faire. რომელიც ეს ანუ ფეხი რომ ამოდის და ეს ხურება Si vous voulez faire des abdos, მუსლის როცა მუსლის ვარჯიშობ ეს არ გააკეთო ეს არ არის მუსლის on peut faire du gainage, on peut faire, j'ai vu გენაჟი გააკეთო მუსლის ვარჯიშობ გინდა sur un ballon, comme ça, ან avec une poids ou pas, et juste redresser comme ça. შვეიცარიულ ბურთზე ეს უბრალოდ წამდგომა გააკეთო Mais pas plus que 30 degrés. Pas plus que 30 30 degrés. გრადუსზე მეტი არ ჩახვიდე ცირე მოძრაობა უნდა გააკეთო. Il y a aussi sur l'appareil pour muscler le dos, où on bloque les pieds, où on penche en avant et on redresse. Et on se met à l'envers. აი აი ტრენაჟორი რომელიც ჰიპერექსტენზიის ხო ტრენაჟორი. რო ვაკეთებ წელს შეგვიძლია შემოუტრალო და პატარა ის გავაკეთოთ მუსლის ვარჯიში ეს არის ნამდვილი მუსლის ვარჯიში როცა გვინდა ეს ფსოვასი ვარჯიში სხვა რამეა მაგრამ თუ გვინდა რომ მუსელი ვარჯიში და არა ფსოვასი ვარჯიში მუსელი Celui où on tient comme ça, avec les jambes, et on descend, mais droit. Si on casse, c'est pas bon, c'est psoas. ანუ ფეხებს რო ავწევთ ეს რა ქოგიჭიროს და ფეხებს რო ისე ნენელო ჩამო ფეხები აი ვარჯიში შეგვიძლია გავაკეთოთ ეგეც მუსლის ვარჯიში არის და ფსოვასი თუ მოხვით და უკვე ფსოვასი იჭერება Si on fait un raccourci très facile, თუ პატარა შემოკლებას გავაკეთეთ les muscles de devant nous déforment et les muscles de derrière nous protègent. პატარა ესე გავაკეთეთ რა ანუ რეზუმე წინა კუნთებიო პირიქით ეს ხრესო ვარჯიში ყავს Donc renforcer beaucoup ამიტომ უკანა კუნთების მუშაობა არ les muscles de derrière. გაშლები რო ვიყოთ Et toujours penser que si on travaille trop un muscle, il va se raccourcir et que ça va créer des pressions. Donc il faut étirer. Après avoir travaillé en muscu, surtout après la muscu, il faut étirer. Il ne faut pas partir après la muscu, ciao. ანუ ყოველთვის გახსოვდეს რომ ტრენაჟერს უძა ვარჯიშობ თუ რაღაც ვაკაჩაო ის ჭიმავს მაგრამ ამიტომ ეგრევე არ უნდა წახვიდე ანუ ის დრო არ უნდა დაკარგო რაც არის განკუთვნილი გაცემის რომ გავიცავთ რომ არ ვიყოთ ეს დაძაბულები და კონცენტრირებულად დაჭიმულები Après les matchs, entraînements, machin, pas tirer fort et jamais faire d'à-coup. Toujours tirer en douceur. ვარჯიშების თამაშები და Faire un résumé. ძალიან უხეშად არ გავიგოთ რეზუმე რომ გავაკეთოთ ყველაფერს საცილად ვაკეთო Et une dernière chose par rapport à l'hypnose et aux émotions, ne pas oublier que quelqu'un qui se blesse ou quelqu'un qui a des douleurs, c'est qu'à l'intérieur, il y a un truc qui ne va pas. რაც ხა ჰიპნოზა შეიძლება უცებ გადაკეთო თქვაო ანუ არ დაგავისწრეთ ვიღაცა რომელიც იმტრევა რაღაც ისა ტრავმა ყოველთვის მოდის შიგნიდან ანუ რაღაც პრობლემა აქვს შიგნით Par exemple, quand je suis venu ici, là, il y a 15 jours, j'étais avec une fille qui était en équipe professionnelle de hand dans la voiture. ან ჟორჟი Non, en France. გაჩვენე ისი Quand je suis venu en Géorgie, elle m'a amené à l'aéroport. რომ მოვდიოდიო საქართველოსიო მაგაით მიმიყვანა აეროპორტამდე გოგომო რომელიც არის საფრანგეთის ნაკრებში ხელბურთის საფრანგეთის თალთა ნაკრებში Elle m'a dit, cette année, on a eu 5 ruptures de ligaments croisés. მან თქვა რომ წელსო ჯოადინა ყესის 5 ტრავმა ჰქონდა Sachant qu'une équipe, c'est entre 15 et 18 joueuses. და იმაში ხელბურთიო 15-დან 18 თამაში ყავდა რა როიცი 5 ligaments croisés, c'est ანუ énorme. 15-18 ადამიანში 5 ჯოადინა ყესი Et elle m'a dit, nos préparateurs physiques étaient nuls. და მან მითხრა ჩვენი ფიზიოლოგების ნელი იყო ნოლიო ცუდია Peut-être. შეიძლება Peut-être aussi. Alors, je vais vous parler d'une autre notion qui s'appelle le décodage. მაგრამ შეიძლება სხვა რაღაცის იყოს. ეხლა დაგალაპარაკებით რაღაც თემაზე, რასაც ქვია დეკოდაჟი, ანუ კოდის ახსნა, ანუ გაშიფრვა ეგრეცა. Chaque articulation a une certaine représentation.
représentation, ça veut dire. Par exemple, le genou, c'est le rapport avec l'autorité. Tu vois, quand on met un genou à terre, Ouais. le rapport avec. Voilà. Et peut-être que, parce qu'avec l'entraîneur mettait trop de pression ou un truc comme ça, peut-être que c'est ça qui fait que les genoux ont pété dans son équipe. C'est une vision, c'est une autre vision. ეხლა უღრმავდება უკვე რაც გამოდის უკვე ფიზიოდან და კინესთერაპიიდან და იმას. ანუ ყველა ადამიანის სახსარს, კუნთს და ყველა ხელის ნაწილს აქვს რაღაც რეპრეზენტაცია, ანუ რაღაც კოდი უდევს ის. მაგალითად ის რომ მუხლიო არიო ავტორიტეტს რომ მოუხარო მუხლი, მეფეს უხრი მუხს და რაღაც მუხლის მოხრა რაღაცას ნიშნავს რა, რაღაც იმას წარმოდგენაში რა. და შეიძლება იმიტომ რომ parce que l'entraîneur c'était quoi? Je sais pas, c'est une question. ჩემი აზრით თუ Peut-être que c'est une préparation physique qui était nulle. Peut-être que l'entraîneur mettait trop de pression sur les filles et que voilà. შეიძლება უცნელიო ძალიან დიდ წნეხსო ახორციელებდა მოთამაშეებზეო და გოგოებზეო და გოგოებმა მუხლი მოხარეს, ანუ ფსიქოლოგიურად და ისინი გაუწყდა რა. მოხში იოგები, ანუ მუხლი დაიჩოქეს რა, ეგეთი ისა. ანუ ყველაფერს რაღაც კოდი აქვს რა თავისია რა. En décodage, par exemple, le côté gauche c'est le côté féminin et le côté droit c'est le côté masculin. C'est quoi? C'est une étude décodage? Bien sûr. Dans les années 60, il y a un médecin allemand qui avait fait tout le décodage de tous les cancers. Quand on a un cancer du sein, c'est parce qu'on vit ça. Quand on a un cancer de la prostate, c'est qu'on vit ça. C'est combien? Dans les années 60. ანუ ეს არის ამის აზრი, ეს არის მეცნიერება თუნდე. ეს ჩამოუყალიბა გერმანულმა მეცნიერებმა 60-იან წლებში, რომელსაც რაღაც დაწერა წიგნი, სადაც წერია რომ თუ გვაქვს კიბო მკერდის, იმიტომ რომ ამას ეს გამიცადეთ და ამან გამოიწვია ეს თუ გვეთქინა თქვა ნახველა იყო ამას და ამის რაღაც წნეხის და იმის ბრალ. ანუ ფსიქოლოგიურად და ეს რასაც იზახის ამ იმას, ანუ ეს იმიდან ლაპარაკობს და არა თავის აზრიდან რომ მაგალითად მუხლი იმიტომ მიდგინეს ხუთმა გოგომ რომ თუნდაც ძალიან დიდი წნეხი და ძალიან დიდი აგრესია განახორციელა მოთამაშეებმა და მოთამაშეებმა მუხლი მოხარეს რა, ანუ დაიჩოქეს, ანუ მუხლი გაუწყდათ რა, მაგას ის არის. C'est juste une pensée à ça, parce que des fois, la dernière fois qu'on a fait le février-mars, là, qu'on a fait le championnat Europe dehors, il y a un joueur de l'équipe que je connais depuis 4 ans qui n'est jamais blessé. Et là, il avait mal tout le temps pendant 5 semaines. Et au bout d'une semaine ou 10 jours, je lui ai dit, je te connais, ça va pas, tu as un problème dans ta vie parce que toi, tu n'es jamais blessé et que pour que tous les 2 jours tu reviennes, que je te remette en place, il y a quelque chose. Et au bout de 10 jours, il m'a dit, oui, j'ai quelque chose dans ma vie qui me fait chier. ну ეხლა რა ხდება? მაგ დეკოდაჟიდან გამომდინარე, მაგ მეცნიერებიდან გამომდინარე, როგორც ჩატარებულია მაგ მეცნიერებით და ანუ ეხლა მაგალითი მოხავს, რომ ამ 6 იერსზეო, ბოლო 6 იერსზეო ისეთი მოთამაშე, რომელსაც დიდი ხანია მუშაობს უკვე ნაკრებთან, არასოდეს არაფერი არ ტკივოდა ძალიან ესეთი არის რომ ამტანიო მთელი 5 კვირაო, მთელი 6 კვირის განმავლობაშიო, სულ რაღაც აწუხებდაო, სულ ყოველდღე მოდიოდაო, ჩემთან რაღაც უკეთებდიო, სულ რაღაც სიტყვოდაო. და მე მივხვდი რომ მაგას რაღაც აწუხებდაო, მეუბნებოდი რა პრობლემა გაქვს, რაღაც არა და მე მითხრა რომ კიო, მაგ რაღაც პრობლემაა. Et le fait d'en avoir parlé, il a conscientisé le truc et la douleur a commencé à descendre parce qu'il avait pris conscience que ça venait de ça. ანუ რომ დაიწყო უკვე რომ გამეხსნაო და დამელაპარაკაო ამაზეო და ვილაპარაკეთო რაღაც გამოუშოვეს ენერგიაო თუნდაც მიხვდაო ამ იმას რა გაანალიზაო რისგანაც მოდიოდაო და უფრო ანუ იმოქმედაო მაგაზეო და ფილმმა დაიწყო შემცირებაო და განიკურნა. C'est juste un aspect en plus. Il y a plein d'aspects à prendre en compte quand on soigne quelqu'un. ანუ ეს ერთ-ერთი პლუსი არისო, რაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ანუ სხვადასხვა რაღაცები უნდა ვისაუბროთ, მარტო ანუ მაგას ახლა ელემენტში დავამატე რა, ანუ რასაც აზრი გამოვიტანს, სწორედ დაუთქვია ეს, მაგრამ მარტო ერთ რაღაცაზე არ უნდა ვიყოთ კონცენტრირებული, როცა ადამიანს ვაჩერდო, ანუ ბევრი რაღაცები უნდა ვისაუბროთ და გავითვალისწინოთ. Si vous avez d'autres questions, des questions.
Congratulations for how you explain everything of the things. I'm really sorry that I was not able to understand everything. I'm really sorry for me, of course. Just want to ask you about breath. About? Breath. Respiration, yes. Yeah. Which exercise, advice do you give to Perfect. any I people love your question. to I love your question. regular way? I will try in English for you. No. There is many people, many therapists used to tell to other people how they have to breathe. There is many things, you know, breathe with abdominal, diaphragmatic, things like this. The new thing in France, I don't know if you do, if you know this, is cohérence cardiaque. It means that they make people stop breathing for 5 or 6 seconds and then things like this. It's to act, to react, to make react the sympathetic and parasympathetic system to be more relaxed. For me, this is all those things are absolutely stupid because it's also one more protocol. And do you think that you need to breathe same way than him, or than a young girl, or than a big man, or no? And the truth is in your body. So what I try to explain to people is to open their mouth, just to let them free to breathe by nose or by mouth. They don't have to choose. The body can and know what to do, and then just help them to, not help them, just make them realize that it can be alone without any contraction of anything, and then it's perfect. And when I'm physio for 21 years, and I studied 3 years before, I never touched anyone who was making a controlling breath, and with who I'm feeling that the body was relaxing. Never. Some yoga teacher tried, it's not possible. When you're controlling, you're not relaxing. So it's just to open and let them do. And after you can, but that's just for releasing. If you have problem of ribs or something like this, and that you want to open one, of course, then you will be able. But it's not to release; it's to open a part which has problem. You understand what I mean? But when you want to release, just open and just let your body do. He knows, and brain can't know. And say, I think like this. What you can give for advice, maybe, for me, you know, there is 4 levels when you're breathing. There's volume more. How do you say this in English? Rest volume. Yes, exactly. That you can work on this. Yes. Then the third one is volume courant. Yeah. Half liter when you usually breathe when you're quiet, Yes. and then you got up when you breathe more and less when you breathe out completely. If you want to recover faster, maybe you can try just to let breathe in quietly. You must not breathe in more. I think that's my. But when you breathe out, maybe you can go a little more down, so you will put out bad gas and make more oxygen inside. You understand what I mean? Yeah, try to go down in order to relax. Because, yes, if you put more, if you clear more of the inside, it will be better. There will be more oxygen, but just 1 or 2. I tried last summer free diving. Okay? And what they teach me was exactly what I was believing for breathe. When you want to go down, before they just breathe quietly without anything, and it's just the 1 or 2 before that will open and take more air they can, because when they will go deep, pressure will make air be less. And then when they go up, they just make 2 times where they're breathing completely out, and then they let the body do the job.
even when they are going 90, 100 meters. That's exactly what it is. And I was completely agree with my experience as a therapist. Okay. Sorry for you. No, I understand English. Okay. Everybody. Everybody, I think, understand. My English is so good. Avec un accent Terrible. français. Un goût accent. If you have other questions. Merci beaucoup. I hope it was clear and I could have, je parle en français, que c'était des conseils pratiques qui vont pouvoir faire des trucs. Your definition of the pain was amazing. That the